პარალელურად ჩინებდნენ საქმეთა სამინისტრო გათავისუფლებული მძევლების ჩვენების ვიდეოჩანაწერს ავრცელებს. როგორც ისინი ამბობენ, გამტაცებლები 15-ზე მეტი იყვნენ და დარცევის შემთხვევაში მოკვლით ემუქრებოდნენ. ტყვეობიდან გათავისუფლებულების განცხადებით გამტაცებლებს დიდძალი შეიარაღება ჰქონდათ. ბუნებაში ვიყავით საქეიფოდ, მეგობრები, უკარო ბრუნდებოდით, მოუყვებოდით მდინარის პირას, შეგხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში და გითხრეს, რომ ვიყავით მძევლები და უნდა წავსულიყავით მათთან ერთად. მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს, თუ გაქცევა შევეცდებოდით მოკლავდნენ. იყო 15 ადამიანზე მეტი, ჰქონდათ საკმაოდ ბევრი შეიარაღება, ავტომატები, სხვა იარაღები,